გამარჯობა მეგობრებო, მიხარია რომ ისევ ერთად ვართ. დღეს მინდა მოვამზადოთ ერთად უგემრიელესი კერძი ჩანახი. გაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და მომყევით. დღეს ჩვენ მოვამზადებთ წვნიან და ძალიან არომატულ საქონლის ხორცის ჩანახს. ჩანახი არსებობს როგორც ღორის, საქონლის, ქათმის, ასევე ბოსტნეულის, მაგრამ დღეს ჩემი ყურადღება შევაჩერე საქონლის ხორცის ჩანახზე. თუ ხართ მოყვარული გემრიელი კერძები, საუცილებლად მოგეწონებათ ჩემს მიერ მომზადებული ჩანახი. მოდით თვალი გადავავლოთ ჩანახის ინგრედიენტებს. ეს არის საქონლის ხორცი, ბადრიჯანი, წითელი ბულგარული, მწვანე ქინძი, რეჰანი, მწვანე წიწაკა, ხახვი, პამიდორი, კარტოფილი, ცოტაოდენი ზეითუნის ზეთი, ღვინო, თეთრი ღვინო, კარაქი და მარილი. მოდით დავიწყოთ ხორცის დამუშავება და მომზადება. მინდა გითხრათ, რომ არსებობს ჩანახის ძალიან ბევრი რეცეპტი, ანუ რამდენი მზარეულიც არის საქართველოში, იმდენი ჩანახის რეცეპტი არსებობს, მაგრამ ყველას აქვს თავისი გემო და ამიტომ მე მინდა შემოგთავაზოთ დღეს ჩემეული ვერსია ჩანახის და წარმოგიდგენთ როგორ მიმდინარეობს დაჭრა ხორცის და ბოსტნეულის დამუშავება. დავიწყოთ ხორცის დაჭრა. ხორცი დავჭრათ პატარა ნაჭრებად. ყველაფერთან ერთად მთავარი არის განწყობა, როგორი განწყობა, ანუ კარგი განწყობა უნდა გქონდეს კერძის მომზადებისას. მინდა გითხრათ ისიც, რომ ჩემეული ვერსია არის ის, რომ არის ბოსტნეულის რაღაც კატეგორია, რომელსაც საერთოდ არ ვჭრი, უბრალოდ დავჭხლეთ და ისე ჩავალაგებთ მთლიან, მაგალითად ხახვს, მთლიან პომიდორს, მთლიან მწვანე წიწაკას. ეს ყველაფერი უნდა მოვამზადოთ დღეს ჩვენ თიხის ქოთანში. თიხის ქოთანი იმიტოა კარგი, რომ თანაბრად ყველა ინგრედიენტი თანაბრად ითუშება, თანაბრად იხარშება და უფრო გემრიელი გამოდის ქოთანში, ამიტომ ავაჩიეთ თიხის ქოთანი. ოჰოჰოჰოჰო. ქუხს. ამინდით ნელა ხმაურობს. მოვყავართ ხასიათზე, ყაურის იარულების ბადრიჯანი უნდა დავჭრათ სქელ ნაჭრებად. არგია. დავჭრათ სქლად წითელი ბულგარული. ჭრით კარტოფილს სქელ კუბიკებად.
რაც შეიძლება დიდ დაჭრებად. მე მგონი ამინცაც გაუხალდა დღევანდელი ჩანახის მომზადება. ავიღოთ ჩანგალი, რომ დავჩხვრიტოთ თლიანი ინგრედიენტები, რომელსაც ჩავყრით, ვიწყებთ ჩალაგებას ქოთანში, როგორც გითხარით, ქოთანში კარგად იხარშება, ანუ ერთად იხარშება და ითუშება ყველაფერი და ამიტომ ვიწყებთ უკვე ჩალაგებას. პირველი ფენა, პირველ რიგში რაც მთავარია, რაც ძალიან ყველაზე მეტად აუცილებელია, ეს არის პირველი ფენა უნდა იყოს ხორცი. და დავიწყოთ შემდეგ ბოსტნეულის ჩაყრაც. აი ესე დავჩხვლიტოთ ხახვი. პატარა ზომის ხახვია. დავადოთ. მე ჩემი გემოვნებით რაოდენობას ვაკეთებ ყველაფერს. დავჩხვლიტოთ ნიორიც. გავუშვათ მთლიანი. გავუშვათ ცოტაოდენი კარტოფილი კიდე მეოთხე ფენაში. გავუშვათ მოვაყაროთ ბადრიჯანი. წითელი ბულგარული. თლიანი სასურველია რომ დავყალოთ თლიანი ციტაკა, თელი ციტაკა, შიქავს გამოვაცალეთ. მანე ციტაკა რომელსაც შიქავში გამოვაცალეთ, თავდოთ თლიანად. ის გარეთავს ისეთ თავსკაცურად ამოვიდა. ავაგზელოთ ასე ვშევდეთ. ანახის გამზადება. მოვაყალოთ ისევ ხორცი, დავალაგოთ პომიდორი, რომელსაც ასევე დავჩხვრიტავთ. თლიანი პომიდორი, რომელსაც დავჩხვრიტავთ. არა უშავს, მე მგონი წიმა არ შეგვაშინებს არავის. თავარია განწყობა გქონდეს კარგი და კერძი გამოგვიდეს გემრიელი. ისევ ბოსტნეულს ვიმეორებ. შემდეგ თლიან მწვანე ფინს ვდებთ დაუჭრელად. შუა გუნში მოვაყრით რეჰანის ფოთლებს. და ვაგრძელებთ ისევ ბოსტნეულის მოყრას. აუშვათ ბადრიჯანი. ელავს ეკაკუთილია. თქვენ არ უშინდებით. მიდი. დაფუხე. ყველაფერმა უნდა იხაროს ძუნებამას, აბა როგორ. დავაყაროთ ხორცი. და რაც მთავარია ბოლოს დავჭრით წვრილად მწვანე ფინს და რეჰანის ფოთლებს. რითაც აი დარჩენილ ხორცს როცა მოვაყრით, გადავფარავთ მთლიანად მწვანილებით. მოვაყაროთ დარჩენილი ხორციც. გავდოთ ცოტაოდენი პომიდორი კიდევ რომ წვენი აიჩინოს, გაიკეთოს. მოვასხათ თეთრი ღვინო, ერთი ჭიქა.
დავდოთ დაახლოებით დასჭირდება დაახლოებით 80-100 გრამი კარაქი, რომელსაც თავზე დავადებთ. და ამ ყველაფერს თავზე მოვაყრით მწვანილებს. დარჩენილ მწვანილებს. მოვასხამთ ცოტა ზეითუნის ზეთს, კარაქთან ერთად, ძალიან ცოტას. და დავახურავთ სახურავს. მზად არის გაზქურაზე დასადგმელად. დავდგამთ დაბალ ცეცხლზე. მე ნამდვილად არ ვიცი ჩანახის წარმომავლობა, სადაური კერძია, ქართული არის, არ არის. თუ ვინმე ვიცი, ძალიან გხავთ, დამიწერეთ კომენტარებში. დამილაიქეთ, გამომიწერეთ და დაველოდოთ ჩანახის გამზადებას. აი ჩვენი ჩანახიც, ბოლო შტრიხები უნდა შევიტანოთ, მარილი უნდა მოვაყაროთ. ეს ბოლო შტრიხი, რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა მოვურიოთ ჩვენ ჩანახს. ნეტა ეს ჩანახი სადაური კერძია, სადაური წარმომავლობისა. ველოდები კომენტარებში დამიწერეთ. და ჩვენი ჩანახიც გამზადდა. ამოვიღოთ თებშზე დავაგემოვნოთ. სასწაულია რაღაც, სასწაული ვიზუალი და ვა, საოცრება. შენ გიგენაცვალე. აბა გავსინჯოთ ჩვენი ჩანახი. რაღაცა გვაკლია. ვა. ღვინო. ერთი წამით. აგერ ღვინო. აბა ჩვენი ჩანახი გავსინჯოთ. სღაპლულია. შეუდარებელია. დაგვალაიქეთ, გამოგვიწერეთ, შემოძვირფასებო და ჩვენ გაგვიმარჯოს.